მოგესალმებით ეთერში გადაცემა გულის აქცენტით დღე უნდა გადაცემა შეფა კურიენში გასამართ სოფლიო ჩემპიონატზე ვისაუბრებთ ასევე ვისაუბრებთ რამე მდინარე და დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტები არის დაბის გასავითარებლად და გადაცემაში ამ საკითხებზე ვისაუბრებთ ბაკურიანის განვითარების აგენტოს ხელმძღვანელი ეკატერინე ვორჯონიკიძე გვესწრება გვერთვება მოგესალმებით კიდევ ერთხელ მადლობა ჩართვისთვის და ქალბატონო ეკა პირველი რა თქმა უნდა, ფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანი დიდი მოვლენა, რაც ახლა ბაკურიანში და ბაკურიანში ველოდებით, არის ეს სწორედ ეს ჩემპიონატი. როგორ გითხრათ, რასნაირად დამსვენებლები ზოგადად მიმდინარე სეზონზე და სპორტის გულ შემატკივრები ჩემპიონატის მიმდინარეობისას. მოგესალმებით, მადლობა შესაძლებლობისთვის, მოწვევისთვის. მოგახსენებთ, მიყვეთ თანმიმდევრულად. მოგეხსენებათ, რომ მსოფლიო ჩემპიონატი დაიწყება 18 თებერვალს და გასტანს 5 მარტამდე. ეს არის თავისუფალ სრიალში, სნოუბორდსა და ფრისტაილსში, სხვადასხვა სახეობები გვაქვს. ყოველდღურად გვექნება დაჯილდოების ცერემონიალი, 18-ში იგეგმება გახსნა, 5 მარტს დახურვა და რა თქმა უნდა ჩართულია ამ ღონისძიების როგორც ორგანიზებაში, ასევე ყოველდღიურ განვითარებაში MTA, საქართველოს სათხილამურო ფედერაცია, ტურიზმის ადმინისტრაცია, ეკონომიკის სამინისტრო, მათთან ერთად ადგილობრივი ხელისუფლება, ჩვენ მუნიციპალიტეტის სააგენტო და მოკლედ ყველანი მობილიზებულები ვართ, რომ ჩემპიონატმა ჩაიაროს კარგ გარემოში და ღირსეულად დავხვდეთ როგორც ადგილობრივ გულშემატკივრებს, ასევე ჩამოსულ სტუმრებს. მაგრამ ჩემპიონატამდე მე სულ ნერვიულობ ხოლმე როგორც ადგილობრივი, რომ უმნიშვნელოვანესია სეზონს დახვდე გამართულად. მოგეხსენებათ, რომ ბაკურიანში სეზონი 25 დეკემბრიდან იხსნება, ესე ვთქვათ, თუმცა თოვლი არ გვაქვს და პროგნოზ რომ ვუყურებ, არც ჩანს, მოკლედ ახალ წელსაც არ გვიჩანს თოვლი, რაც ცუდია, იმიტომ რომ ძალიან უხდება სითეთრე ბაკურიანს. და რა ვიცი, იმედია ალბათ ახალი წლების მერე მაინც მოთოვს. ამიტომ სააგენტოსთვის ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია, როგორ დავხვდებით, ანუ როგორ გამართულად შევხვდებით სეზონს. ბარემ აქვე კითხოთ რაბიტონ აკა, რახან ბაკურიანის თქვა ზამთრის სეზონზე განსაკუთრებით პოპულარული არის და ბუდობრივია თოვლის გარეშეც წარმოუდგენელია ბაკურიანში ზამთრის პერიოდში. თუ მოხდება თქვა ხელოვნური გათოვლიანების სისტემების გამოყენება, როცა სრელო ტრასებზე მაინც იყოს თქვა თოვლი, რომ ავტორებმა შეძლონ გამოყენება. მოგახსენებთ, სწორედ უზარმაზარი როგორც ფინანსური, ასევე ადამიანური რესურსი დაიხარჯა და მოხმარდა სწორედ ტრასების გათოვლიანების სისტემების მშენებლობას, გამართვას და დამონტაჟებას. იქიდან გამომდინარე, რომ მოგეხსენებათ, რომ თებერვალიც და მარტიც არ არის ახლა დიდი თოვლით გამორჩეული, ამიტომ პირველ რიგში მოეწყო და გაიმართა ეს სისტემა, რომ გათოვლიანება იყოს შეუფერხებელი და აბსოლუტურად სრულად გამართული, რაც მსოფლიო ჩემპიონატისთვის, რა თქმა უნდა, პირველი პირობაა და ასევე ჩამოსული დამსვენებლებისთვისაც რო არ მოხდეს შეფერხება უთოვლობის გამო. ამიტომ ეს არის სრულად მოწესრიგებული, გამართული და ამაში მოკლედ აი მე არ ვიცი იმ ხელაშრომას დებს MTA და ადგილობრივი ხელმძღვანელობა MTA-ს, ვინც მუდმივად ბაკურიანშია ამ პროექტის ფარგლებში, რომ არ ვიცი, მხოლოდ აპლოდისმენტები ეკუთვნით მათ ამ თავდაუზოგავი შრომისთვის, რაც ერთ წელიწადში შეძლეს, რომ ტრასები გამართულიყო ამ მხრივ. კავშირი გასავეს საინტერესო არის სხვა ინფრასტრუქტურული პროექტებიც, რომელიც ბაკურიანში განხორციელდა, იმდენ რომ ათობით მილიონი ევროს და დოლარის ღირებულების პროექტები განხორციელდა, რომელიც ბუნებრივია დაბის განვითარებას და ზოგადად კურორტის განვითარებაში ძალიან დიდი წვლილს შეიტანს და ეხლაც შეაც. აი როგორ გითხრათ პრომეტი 2022-ს მოკლედ რა შეემატა ბაკურიანს? ესე იგი, უმნიშვნელოვანესი და ესეთი თვალსაცემი და თვალსაჩინო პროექტი, რაც დაიწყეთ ბაკურიანში, ეს არის ბაკურიანის რაღაც იერსახის მოწესრიგება. მოგეხსენებათ, რომ ზოგადად რაღაც ბაკურიანში ძალიან ბევრი ათეული წელია დაგროვდა პრობლემები და ეს პრობლემები ჩემთვის როგორც სააგენტოს ხელმძღვანელისთვის არა, როგორც ადგილობრივი მკვიდრისთვის, იმიტომ რომ მე გავიზარდე ბაკურიანში, წაღვერიდან ვარ, იცით, წარმოშობით და
ვთვლი რომ ბაკურიანიდან ვარ, იმიტომ რომ ბავშვობიდან აქ ვარ, ყველა ეს პრობლემა ჩემთვის არის ძალიან მტკივნეული და შესისხორცებული მაქვს. ამიტომ იმდენი პრობლემა იყო მე რომ ამ პოზიციაზე დავინიშნე, აი როცა ვაპრიორიტეტებდი რითი დამეწყო და დაგვეწყო ჩემს გუნდთან ერთად, მიჭირდა კიდეც, აი რომელი დამეყენებია პირველ ადგილზე და რომელი მეორე. მაგრამ უმნიშვნელოვანესია ის, რითაც დავიწყეთ, იერსახის მოწესრიგება. დავიწყეთ ახალი ღობეების გაკეთება ცენტრალურ ქუჩებზე, მოხდა ყველა ძველი ჯიხურის გატანა ბაკურიანიდან და მათ მაგივრად ჩანაცვლება ახალი ჯიხურებით. ამას ყველაფერს ვასრულებთ 25 დეკემბერს. ასევე იმ მაღაზიების ფასადების მოწესრიგება, რომელიც ძალიან უსახურად გამოიყურებოდა. რა თქმა უნდა, ეს პროექტი არის ორწლიანი, 15 მილიონი ლარის ღირებულების არის ეს პროექტი. ეს არის პროექტი განახლებული რეგიონების პრემიერის ინიცირებით, რო კეთდება მოკლედ ყველა რეგიონებში და მათ შორის მოხდით ჩვენც და ამისთვის მართლა ძალიან მადლიერი ვართ. პირველ რიგში ბაკურიანის მოსახლეობა. უმნიშვნელოვანესი პროექტია ეს ბაკურიანისთვის. რასაც ვასწრებთ 25 დეკემბრამდე ვასწრებთ, რაც არა ეტაპობრივად გაგრძელდება უკვე გაზაფხულიდან. ასევე ყველაზე თვალშისაცემი პრობლემატური ლოკაცია იყო ბაკურიანში, თქვენც ნამყოფი იქნებით 25-იანი და მისი არეალი, სადაც იყო აბსოლუტურად ქაოტური სიტუაცია, ცხენი, თოლმავალი, ბაგი, მოთხილამურე, ნუ არ ვიცი, ნუ მე პირადად რომ მივდიოდი საშინელ დისკომფორტში ვიყავი. ამიტომ მოვახდინეთ ამ ლოკაციის აი სწორი განვითარება, გადავკეტეთ შლაგბაუმებით და დავტოვეთ მხოლოდ ფეხით მოსიარულეთათვის, თქვენც რო ამობრძანდებით ნახავთ რაღაც შეცვლილი გარემო დაგხვდებათ. და ეს ყველაფერი, რაც იქ იყო თავმოყრილი, მოხდა წრიულზე გადანაწილება. ანუ შეირჩა მიწები და ნუ ერთ ლოკაციაზე განთავსდებიან ცხენები, მეორეზე თოლმავალი, მესამეზე ბაგი და ასე შემდგომ. იმიტომ რომ ადამიანი, რომელსაც სურს, რომ რაღაცა გაერთოს თოლმავალით, იცის, რომ კონკრეტულად უნდა მივიდეს იმ ადგილას. და არ შეიძლება ამ პატარა ბაკურიანში ესე ქაოტურად ყოფილიყო ყველაფერი ერთმანეთში არეული. Ну, ამ მხრივაც ეს ვთვლი, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც დახდება ჩამოსულ დამსვენებას. მნიშვნელოვანია ისიც, რომ მაქსიმალურად შევქმენით საპარკინგე სივრცეები, როგორც წრიულზე, ასევე დიდველის გზაზე, კრისტალის მოპირდაპირე მხარეს, სწორედ კრისტალის მეპატრონემ თავის ინიცირებით მოაწყო იქ ძალიან დიდი საპარკინგე ადგილი, სადღაც 500-600 მანქანაზე, რაც მნიშვნელოვნად გაუტვირთავს საცობებს. თუმცა ისეთ იმ მნიშვნელოვან დიდველის მხარეს შედარებით, ასე ვთქვათ, მაინც მთლიანი ცენტრის გავლა უწევს მანქანებს, ვთქვათ, იქამდე მიაღწია. სხვა გარე ლოკაციებზე, როდესაც ამ გასაწესად საუბრობდით ამ საკითხზე გადაცემაში და მაინტერესებს რამდენად შეიქმნება, ვთქვათ, ან შეიქმნა რაღაცა გამოიძებნა იმ სახის ტერიტორია, რომელიც უფრო მეტად განმუხტავს ამ საპარკინგო სივრცეებს. ბუნებრივია, ძალიან კარგია, რომ ვთქვათ, დიდველის ტერიტორიაზეც არის, თუმცა კი, აი პრობლემები მაგაზეც საუბრობ თემო, რომ სწორედ აი წრიულს რო ვეძახით, ხო, 25-ის მოპირდაპირე მხარეს და არა მარტო წრიულზე, ჩვენ რამდენიმე ლოკაცია გამომყავით და იქ გავაკეთეთ საპარკინგე სივრცე. უბრალოდ ადამიანებსაც რაღაცნაირად მოეთხოვება, რომ შევეჩვიოთ იმას, რომ ყველა რაღაცა როგორ არის თქვით, ყველას უნდა რომ მანქანით მივიდეს კონკრეტულად ყველა კანატკის ძირამდე. არამთუ დიდველამდე არ მისული გააჩერო სადმე მანქანა. ამისთვის არის კიდე ის კომფორტი, რომ ჩვენ სიპს გაგვაჩნია საზოგადოებრივი ტრანსპორტი 10 ერთეული ავტობუსი, რომელიც ეყირება ლარი, რომელიც აღჭურვილია ნებისმიერი ბარათით გადაიხდი. ამ ბარათის შეძენა შეგეძლება სუპერმარკეტებში. ასევე არის აი ესეთი ევროპული სტანდარტის ავტობუსი მოკლედ და თვლი რომ უფრო კომფორტული იქნება, როგორც თბილისში გახდა ბევრად კომფორტული საცობების ფონზე გადაადგილზე საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ზუსტად ასევე იქნება საზოგადოებრივი ტრანსპორტით მიხვიდე ნებისმიერ ლოკაციამდე ბაკურიანში ბევრად უფრო კომფორტული, ვიდრე საკუთარი მანქანით და ამასაც უნდა შევეჩვიოთ ადამიანები და აი აღვნიშნავ კიდე ამას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბაკურიანში და ყველა სათხილამურო კურორტზე მომავალი მანქანა აღჭურვილი იყოს ზამთრის საბურავით. ყველაზე დიდი დისკომფორტი იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ემორჩილებიან
რაღაცა, რა ვიცი, კანონი არა გვაქვს ჯერ, მაგრამ შინა განაწესო, რომ ზამთარში უნდა იმოძრაო ზამთრის საბურავით. ხდება მსხვერპლი საათობით საცობში ყოფნის, იმიტომ რომ მისი მიმავალი 30-40% მოდის ზაფხულის საბურავით. ეს არის კატასტროფა. კანონი ვერ დაგვეწია ამ სეზონზე, თუმცა მე ვთვლი, რომ ამის ინიცირება ეხა მე გავაკეთე და როგორც მთავრობაზე, ასევე ადგილობრივ დონეზეც და ვთვლი, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი, ეს არის პრევენცია პირველ რიგში საცობების და მეორე რიგში ავტოავარიების. ნამდვილად მნიშვნელოვანი საკითხი წამოწიეთ. ალბათ ხო, უნდა განვითარდეს, უნდა მოკლედ იყოს ეს კულტურა საზოგადოებრივი ტრანსპორტის გამოყენების უფრო პოპულარული სამწუხაროდ ხო დღემდე ვხედავთ, რომ არ იყენებენ მოკლედ ადამიანები, რაც ძალიან ცუდია. თუმცა კარგი მოლოდინები შევიქნათ ყოველ შემთხვევაში კი, იმედია, როგორ რომ არის ესეთი თემა ცხოვრებები აღდგება. ევროპაში, აი კანონია ესე, რომ 1 დეკემბრიდან მარტის ბოლომდე ყველა მანქანა, იქ არ არის სათხილამურო კურორტზე მიდიხართ, არა, უნდა დადიოდეს, ფარები უნდა ქონდეს ჩართული და ასევე უნდა ქონდეს ზამთრის საბურავი. ეს არის კანონი, ძალიან ბევრი წელია მთელს ევროპაში და არა მარტო ევროპაში, სხვაგანაც ხო? მე უბრალოდ ეხა იქ რო ცხოვრობ და რაღაც ცხოვრობდი და ხშირად მოძრაობდი მანქანით, ნუ ამის გარეშე ვერ გამოხვიდოდი გარეთა. რაღაცა ჩვენთვისაც, ჩვენ ეხლა ფარები ჩართული, მე ისედაც დავდივარ, რომ რაღაც არ ვიცი, თქობა მივეჩვიე, ესეც მნიშვნელოვანია და ის კიდე რომ ზაფხული, ეხლა როგორც ადამიანი ეხლა ზამთარში, რაღაც ზაფხულის ფეხსაც მიტყუ არ ივლი, ან ფეხს მოიტეხავ, გაგისრიალდებოდა, ან რაღაცა, აი ზუსტად ანალოგიური ეხლა რო შევადარებ. იმასაც კი ვიძახით, წაღვერში უნდა დადგეს საპატრულო პოლიცია მეთქი და რაღაცნაირად, აი რა ვიცი, ეხა ძალიან რთულია რომ უკან დაგაბრუნებენ, მაგრამ ნუ ფიზიკურად ვერ ამოდიან და აი არ ვიცი, საგანგებოს ამიტომაც მანქანების ზღვის ჩართვა, გეოლოგიის საკითხიც არის კი, მცხოვრების. მთელი სეზონი საგანგებოს მანქანები იყვნენ ამით, აი მართლა მეწოდებოდნენ ბიჭები, რომ ე ზაფხულის საბურავით გადავარდნილ მანქანები ამოყავდათ მთელი დღის განმავლობაში. ეს აი წარმოუდგენელი ამბავია, კი. შემდეგ კითხვას დაგისვათ. საინტერესოა საზოგადოებრივი საპირფარეშოების საკითხი, რამდენად იყო გათვალისწინებული მიმდინარე ინფრასტრუქტურ კი. პროექტებში გამოყენებული ყველა საკითხი. ეს მუდმივად ხო რაღაცნაირად, ნუ ყველა ადამიანს უჩნდება ამის კითხვა და მეც როგორც კი ჩამოვედი, დავიწყი ამაზე ფიქრი და ზრუნვა. იმასაც გეტყვით, რომ პარკის რეაბილიტაციის პროცესი მიმდინარეობს, ესეც არაჩვეულებრივი პროექტია ბაკურიანისთვის. აი მართლა ვთქვი, რომ ევროპული სტანდარტის პარკი გვექნება უკვე ზაფხულიდან ბაკურიანს. იქ გათვალისწინებულია რამოდენიმე საზოგადოებრივი ტუალეტი, აი მართლა აღჭურვილი ისეთი, რომ რაღაცნაირად, აი ადამიანს ეხლა ბევრი საზოგადოებრივი ტრანსპორტი არის ეხლა ქალაქებში და დაბებში, მაგრამ ნუ შესვლა არ მოგინდება, ისე გამოიყურება. მთავარია, რომ იყოს მოწესრიგებული. პარკი იქნება სრულად აღჭურვილი, მანამდე აი ცენტრში მიმდებარედ არის ორი საზოგადოებრივი ტუალეტი, ორივე წესრიგშია, ერთი გვაქვს 25-ანებთან და ისიც ეხლა აუქციონზე ჰქონდა გამოტანილი ბორჯომის მუნიციპალიტეტს და დღეს ველოდებით პასუხს. ნუ ეხლა ალბათ აიღებს ვინმე, თუ არა და რაღაც პირდაპირი წესით მივცემთ ალბათ ვინმეს, ვინც მოაწესრიგებს, თუ ესაც არ გამოგვივიდა, მაშინ ჩვენი სააგენტო ავიღებთ ამაზე ვალდებულებას. იმიტომ რომ ესეც არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, რომ კურორტზე საზოგადოებრივ ტრანსპორტთან ერთად საზოგადოებრივი ტუალეტებიც იყოს მოწესრიგებული, რომ ეს დისკომფორტი არ ქონდეს ადამიანებს. რაც შეეხება ეხლა ჩვენი სააგენტო სხვადასხვა სერვისებს ხო ფლობთ, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ტრანსპორტის სამსახური და დასუფთავების სამსახური. პრინციპში ჩვენი სააგენტო, მე ვიძახი რომ დგას ამ ორ სამსახურზე, რომ ადამიანი რო ჩამოდის ბაკურიანში, იქედან ექნება წარმოდგენა და რაღაცნაირად ხო როგორ მუშაობს ეს სააგენტო, როგორ არის დასუფთავებული, ანუ როგორ გადის ნარჩენები, როგორ იკრიბება და როგორ არის გზები გაწმენდილი. აქედან გამომდინარე, აი მართლა მაქსიმალურად მობილიზებულია ორივე სამსახური, დამატებით შევიძინეთ 10 დიდი ურნა და 120 პატარა ურნა და კიდე დავამატეთ და ტრანსპორტს რაც შეეხება, სპეცტექნიკაც გვაქვს,
და აი ძღოლების ადრენომისო გრაფიკიც გავაკეთეთ, რომ დიდი თოვლის პირობებშიც მაქსიმალურად შევძლოთ გზების გაწმენდა და სუფთარვა. თუმცა მარტო ჩვენ ამას რა თქმა უნდა ვერ ავლოთ, ამაში ჩართული იქნება და დაგვეხმარება საგზაო დეპარტამენტი. მადლობა, ქამთონა კაი, ტრანსპორტზე საუბრისას გამახსენდა, როგორც იცი, გენდერული ასე ვთქვათ, პოლიტიკაზე მუშაობაც მიმდინარეობდა, რათა მომხდარ იყო ქალების უფრო ხელშეწყობა და თვითრეალიზაციის ხელშეწყობა და მათ განვითარებაზე ზრუნვა. და როგორც იცი, გადამზადდნენ ისინი, რათა დასაქმებული იყვნენ სხვადასხვა პოზიციებზე. როგორ გითხრათ, აი უფრო მეტი რა მოგად რა ნაბიჯები გადაიდგა? ეს იყო ძალიან კარგი პროექტი, თემო. ეს იყო ევროპის განვითარებისა და რეკონსტრუქციის ბანკის EBRD-ის და PMCG-ის ერთობლივი პროექტი, ანუ ჩვენი სააგენტო რო შეიქმნა სხვა პროექტებთან ერთად, იმიტომ რომ მათმა ჩვენთან შექმნეს, ვთქვათ, HR პოლიტიკა, დაგვეხმარენ კადრების სწორად შერჩევაში, შიდა აღწერილობები, როგორ განგვესაზღვრათ, ასე შემდგომ. თუნდაც რო ნაკლები ელემენტები ყოფილიყო დისკრიმინაციის, ქალთა უფლებების გაძლიერების და ასე შემდგომ. და ამ ჭრილში სწორედ მათი ჩართულობა იყო ძალიან დიდი, რომ საზოგადო ტრანსპორტზე მომხდარიყო ქალი მძღოლების დაინტერესება. ჩვენ რო დავიწყეთ ახლა ამის რაღაც გაჟღერება, ცოტა-ცოტა სკეპტიკურად იყო ახლა, რომ ნუ ვინ მოვა რაღაცნაირად ქალი მძღოლი ახლა. ჯერ ერთი იქიდან გამოდიოდა, რომ D კატეგორიის მართვის მოწვევა არ ამცდუ ქალს, კაცებსაც კი არ ჰქონდათ, იმიტომ რომ რთული მოსაძიებელი გახდა კაცი მძღოლები. მერე რო დავიწყეთ რაღაც ამ ინფორმაციის გაპიარება, სოციალური ქსელები და არა მარტო, რაღაცა წამოვიდა მოთხოვნა. 15 ქალბატონის განაცხადი მოვიდა, რომლებიც გადამზადდა გორში და აიღეს D კატეგორიის მარჩის მოწმობა. რაღაცა თან ესეც დაიმსხვრა, რომ აი მარტო ქალი შეიძლება დაჯდეს ავტობუსზე, ასე შემდგომ. ხა მეც ქალი ვარ ჩვეულებრივად და ავტობუსი არასდროს არ მიცდია, მაგრამ რაღაცა ყველა ტექნიკა მომისინჯა და საკმაოდ კარგად გამომდის. და რატომაც არა, ჩვენთან ახლა ორი ქალბატონი არის შესაძლებელი, რომ საზოგადო ტრანსპორტზე ავიყვანოთ. ეს 15 ქალბატონი არისო ყველა ჩვენი რაიონის კვიდრი, ანუ სხვადასხვა რეგიონებიდანაც გამოთქვეს ამის სურვილი და EBRD-მა ჩვენთან ერთად გადაამზადა და აიღეს D კატეგორიის მართვის მოწმობები და დასკვნითი შეხვედრა სწორედ ამ ცოტა ხნის ის, სადღაც ერთი კვირის წინ ქონდა, სადაც რაღაც ანგარიშივით გავაკეთეთ ერთმანეთთან ამ პროექტების გარშემო. ასე რომ ქალი მძღოლებიც გვეყოლება, მინდა გითხრა და რაღაცა კარგ განწყობას და პოზიტივს ქმნის. ან მე პირადად ახლა თბილისში რო ავსულა და ქალი მძღოლი ხდება, რაღაცა კარგი განწყობა მეუფლება და ესე მგონია ყველას ესე არის. გეთახმოვეთ აბსოლუტურად. ასევე საინტერესოა, აი საკმაოდ ახალი ინფრასტრუქტურა გაკეთდა, როგორც აღვნიშნეთ, და ტექნიკაც, რომლის გამოყენებაც მოხდება სხვადასხვა სახის ბაკურიანში სეზონზე, ბუნებრივი ალბათ მოითხოვს კვალიფიციურ კადრებს. რამდენად არის თქვა მსგავსი რესურსი ბაკურიანში და ამ მხრივ თუ მოხდა თანამშრომლების მოძიება, რამდენად მარტივი იყო და მათი გადამზადების საკითხიც? თემა მე რო აქ დავინიშნე, ანუ იანვარში ხოს სამნი ვიყავი და სულ ვამბობ ხოლმე, რომ ეხლა ვარ 78. ანუ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის, თუმცა ძალიან კარგი და საინტერესო პერიოდი, იმიტომ რომ ნოლიდან როცა იწყებ რაღაცას და შენ თვითონ არჩევ ყველა კადრს, რაღაცა მართლა შვილები ვით, მყავს ეს ადამიანები, მარგალიტებს ვეძახი ჩემსას, რაღაცა ყელზე რომ და დაუკიდო და ჯერ კიდე რამოდენიმე არ მყავს აყვანილი. აი მართლა ძალიან ამაყად, თამამად, კაფიო და გამოკვეთილად შემიძლია თქვა, რომ ქვეყნის მასშტაბით ყავს ერთ-ერთი გამორჩეული უძლიერესი გუნდი, რომელსაც ჰქვია ბაკურიანის განვითარების სააგენტო. ძალიან ბევრი ახალგაზრდა და ყველა მისვას შეკითხვა, სად იპოვეო და ვინც ეძებს ისპოულობს, მეთქე ესე ხუმრობ ხოლმე. ჩავატარეთ უპრეცედენტო ღია და გამჭვირვალე კონკურსი და ყველა ადამიანი შეირჩა კონკურსით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამას ყველა ერთად უნდა მივეჩვიოთ, რომ ადამიანები მივიღოთ კონკურსით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან ბევრი მყავს ბორჯომიდან, იმიტომ რომ პირველ რიგში მე ვიძახდი, რომ
ჩემთვის აპრიორი არის ბაკურიანელი დავასაქმო და ესეც არის, ბევრი ბაკურიანელიც არის, მაგრამ ბაკურიანში ვთქვათ ვერ მოიძებნებოდა ამდენი კვალიფიციური იურისტი, შესყიდვა, ფინანსისტი, არქიტექტორები, ზედამხედველობა. ჩვეულებრივად აი წარმოიდგინეთ, მერია ვართ ყველა თავის სამსახურით. აქედან გამომდინარე, მე ძალიან ბევრი ადამიანი დამყავს ბორჯომიდან და სულ აღვნიშნავ, რომ ეს ადამიანები იმის გარდა, რომ აქ ძალიან რეალისტებიან და ძალღონეს არ იშურებენ, მართლა მეც მინდა, რომ მათ ყველაფერი გავუკეთო, რომ ყოველ დღე გადიან 60 კილომეტრს და ეს 60 კილომეტრი კიდე არაფერი, 1000 მეტრის წნევის ცვალებადობას გადიან და პლუს ამას შესვენებას აკატარებენ და არ ვიცი, აი ძალღონეს ენერგიას ყველაფერ თელ რესურსს დებენ იმისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ ბაკურიანის გაკეთების შობილება და ბაკურიანის იმ 10 წლეულების პრობლემები, რაც იყო დაგროვილი, იმის ეტაპობრივად გადაჭრა და მოგვარება. და მე ვთვლი, რომ ჩვენ ამას გავაკეთებ, იმიტომ რომ მე მყავს, კიდევ ვიმეორებ, არაჩვეულებრივად გამართული, ნიჭიერი, კომპეტენტური და თავდადებული გუნდი. ძალიან კარგი. და ბოლო კითხვას დაგისვათ, გადაცემა რომ შევაჭამოთ ერთგვარად, პრემიერმა გააჟღერა მსგავსი ინიციატივა, რომ მომდევნო წელს იგეგმება ურბანული განახლების და რეაბილიტაციის პროექტების განხორციელება და ერთ-ერთი ლოკაცია იყო დასახელებული უკაცრავად ბაკურიანიც. ხომ არ გაქვთ თქვა რაიმე ინფორმაცია ამ კუთხით, რა იგეგმება გასახორციელებელი ინვესტიციის მხრივ და რა იქნება ამ შემთხვევაში თქვენი ასე ვთქვათ შეთავაზება ბუნებრივად მათ თქვენთანაც მოუწევთ კონსულტაციების გავლა, რახან თქვენ კარგად იცნობთ თქვენ ბაკურიანის გარემოს. აი რა შეიძლება ვთქვათ პრიორიტეტად დაყენდეს ამ განახლების კი პროექტებში. ბატონო, თემო როგორ არის, იცით რომ აი მართლა ვთვლი, რომ ძალიან მხარდაჭერილები ვართ. ეს სააგენტო ალბათ უფრო ადრე უნდა შექმნილიყო, რომ თქვა ბაკურიანი არ ყოფილიყო, არ გამოიყურებოდეს ისე, როგორც ახლა გამოიყურება. მე პირადად არ მომწონს, იმიტომ რომ სათხილამურო კურორტზე და ზოგადად კურორტზე ამდენი მშენებლობა, ამდენი დეველოპერული მშენებლობები არ უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ აბსოლუტურად დაამახინჯა და თვითონ სტატუსიც დაამახინჯა. იმიტომ რომ კურორტი იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ იქ იყოს მეტი რეკრეაცია, მეტი სიმწვანე და ნაკლები მშენებლობები. ჩვენ ახლა არქიტექტურის სამსახური გვაქვს და მაქსიმალურად წურავთ და ფილტრავთ, რომ აშენდეს მხოლოდ კურორტთან შესაბამისობაში და ეს ინფრასტრუქტურა იყოს მორგებული სათხილამურო კურორტზე. დიდი მხარდაჭერა გვაქვს პირადად პრემიერისგან და ჩვენც უსმენდით ახლა ბოლო მთავრობის გდომას და იქ კურორტებზე გაჟრერდა, რომ რაღაც 10 თუ 9 კურორტი შეირჩა, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი ინვესტიციები განხორციელდება და მათ შორის არის ბაკურიანი გეთანხმებით. პირველ რიგში იცით, რომ სივრცითი მოწყობის დეპარტამენტი აპირებს, რომ აი მაქსიმალურად დავიწყოთ იმ გენგეგმის გადახედვა და ვარქვა თუ რევიზია, რაც გვაქვს ახლა. ჩვენ ხუმრობ ხოლმე, ჩვენი კონსტიტუცია არის ამ ეტაპზე გენგეგმა, რომელიც 2019 წელს უკვე დასრულებული ფორმით მივიღეთ ჩვენ. თუმცა რა თქმა უნდა, მაშინ ჩვენ არ ვიყავით და ჩვენი ჩართულობა არ იყო, როცა ადგილობრივ დონეზე ხართ ჩართული ამ გენგეგმის გაკეთების დროს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ადგილზე რო ხარ, ადგილობრივ პრობლემებს არგებ, ადგილობრივ მოსახლეობას არგებ, ეს არის უმნიშვნელოვანესი. პირველი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე წრიულს რო ვეძახით, რომელიც არის 75 გექტარი, უნდა მოხდეს ამის დაგეგმარება, სწორად დაგეგმარება, რომ აქ შეიქმნას აი ახალი ბაკურიანი, როგორი უნდა ყოფილიყო ბაკურიანი: რეკრეაცია, საპარკინგო სივრცე, გასართობი, ატრაქციები, სპორტული ატრაქციები, რომელიც იმ ნაკლოვანებებს, ეხლა ესე დავარქვათ, რაც არის ძველ ბაკურიაში, რაღაცნაირად ამან უნდა გამოასწოროს. რაც კიდე იქნება უმნიშვნელოვანესი ბაკურიანისთვის, ეს არის წყალარინების მოწესრიგება, ანუ მიწისქვეშა კომუნიკაციების მოწესრიგება, რომელიც ასევე იწყება 23 წლის გაზაფხულზე. მთლიანად უნდა შეიცვალოს მიწისქვეშა საკანალიზაციო სისტემა, რომელიც აბსოლუტურად ვერ უზრუნველყოფს დღევანდელ მოთხოვნას. იმიტომ რომ ეს არის, არის მემონი კომუნისტების დროინდელი მილები და როგორ შეიძლება ხა იმ მილებმა გაატაროს ეს ამხელა მოთხოვნა. ხო, ამიტომ აი მე ვთვლი, რომ აქედან ჩვენ სააგენტოს და მე პირადად დაპრიორიტეტებული მაქვს საკითხები და ეს მთავრობამ იცის, ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად სრული კოორდინაცია
მთავრობასთან, ადგილობრივ ხელისუფლებასთან, ასევე დონორებთან, რომლებიც ჩართულები არიან ხელისუფლებასთან ერთად განსაზღვრულ პოლიტიკა ბაკურიანში, უკვე მომავალში. ასე რომ მართლა ვთქვი, რომ იწყება ბაკურიანში რაღაცა აღმშენებლობის ხანა და მე რო აქ ვარ და ჩემ გუნდთან ერთად, მე ვარ ბედნიერი, რომ ამის თანამონაწილე ვხდები და რაღაცა ამ კეთილ ნაბიჯების გადადგმაში ჩვენი ნაბიჯებიც და ჩვენი წვლილიც იქნება ხელშესახები. მადლობა და ამასობაში დასასრულს მიუახლოვდით ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევარსენებ, რომ გადაცემაში გვერთვებოდა ბაკურიანის განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელი ეკატერინა ორჯონიკიძე და საუბრობდით ბაკურიანში გასამართ მსოფლიო ჩემპიონატზე და მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებზე და ასევე გამოწვევებზე, რაც არის კროტის განვითარების პროცესში მიმდინარე. მადლობა კიდევ ერთხელ ჩართვისთვის და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თემო თქვენ ინტერესისთვის, გეპატიჟებით ნებისმიერ დროს, რომ ის სიახლეები, რაც მოვყევი, ადგილზე გაგაცნოთ.